საქართველოში ისევე რომ ყვაოდეს როგორც ბრჭყვიალებს ყვავილების ბიზნესი ძალიან კარგი იქნებოდა. ამაზე უკეთესად ვერაფერი ვერ შეაფასებდა და სწორედ ასე აფასებს ყვავილების ბიზნესს ამელის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნუკა-ბარბარე ჩოხელი, რომლის კომპანიაც ბაზრის მოცვის თვალსაზრისით თავისუფლად შეიძლება ითქვას მოწინავე ადგილს იკავებს. ერთი შეხედვით ადვილად დასაწყები ბიზნესია, მაგრამ აი ამელის მაგალითზე კარგად ჩანს, რომ ეს მხოლოდ მოჩვენებითია, რა ზედაპირზე ჩანს. ამელი წარმატებულ ბიზნეს საქმიანობამდე მისაღწევად საკმაოდ რთული 6 წელიწადი გამოიარა და სამომავლოდაც გეგმებიც ფართო მასშტაბიანი აქვს. მოკლედ, მხოლოდ ქართულის რუბრიკის ფარგლებში სალომე ჭიპაშვილი ამჯერად ყვავილების სალონს, ყვავილების მაღაზია ამელის სტუმრობდა და გაზაფხულის შეაფერის და გაზაფხულის შესაფერის ბიზნესზე სიუჟეტიც მოგვიმზადა. მე ვარ ნუკა ბარბარე ჩოხელი, ამელის თანადამფუძნებელი. ყვავილების ყიდვა იყო ჩემს ყოველდღიურ ჩვევაში ყოველთვის, თუმცა იდეის ავტორი ყვავილების მაღაზიის გახსნის არის დათკობატაძე, ჩემი მეუღლე. სწორედ იმიტომ რომ ალბათ ხშირად ყიდულობდი ყვავილებს, ეს იყო მისთვის ინსპირაცია. იდეის შექმნიდან დღემდე ბევრი რთული გზა გავიარეთ მართლა, შეიძლება ძალიან შაბლონურად ჟღერს, მაგრამ ამ სფეროში ვიყავით აბსოლუტურად გამოუცდელები. $100 დაწყებული ბიზნესი არ არის, მაგრამ ძალიან მინიმალური თანხები ჩაიდო ამელის ასაღორძინებლად და ამოსაქოქად. დაახლოებით 3000 ლარი იყო ეს ინვესტიცია, მაგრამ ჩვენი მოტივაცია იყო, რომ მოგება, რომელიც ძალიან მალე შემოვიდა ბიზნესში, ისევე დაგვებრუნებინა ჩვენს ყოველდღიურ ხარჯებში და ჩვენი ინტერესი არ ყოფილა პირველ გარკვეულ პერიოდში, დაახლოებით 1 წლის წელიწადი და რამდენიმე თვის განმავლობაში რაიმე ფინანსური სარგებელის მიღება. ვინაიდან გვინდოდა, რომ გაზრდილიყო მაღაზია, რომელიც დაიწყეთ ნულოვანი ინვესტიციით ფაქტობრივად. ყვავილების მაღაზია ამელი დავაფუძნეთ პარტნიორებთან ერთად 2015 წლის მარტში, მაგრამ მაშინ გვეგონა, რომ მხოლოდ ყვავილების მაღაზიას ვაკეთებდით. იქიდან გამომდინარე, ჩვენ ძირითად საქმიანობა ყვავილების რეალიზაცია იყო. თუმცა მე ისე აღმოჩნდა, რომ ამელი ყვავილებთან ერთად ბევრი სხვა სფეროც განავითარა თავის ბიზნესში, თავისი ქუდის ქვეშ. კვირაში ორჯერ შემოდის იმპორტირებული ყვავილი. შემოდის ძირითადად ჰოლანდიიდან, ეკვადორიდან და კენიიდან, მაგრამ არ შეიძლება უარი უთხრათ ადგილობრივ ფერმერებს და მით უმეტეს აპრილში, როდესაც იასამანი იწყებს ყვავილობას, ან მერე პიონი შემოდის და ზაფხულში უკვე ქართული გვირილები, ამ პროდუქციაზე ნამდვილად უარს ვერ ვეტყვით. სწორედ ეს იყო თავის დროზე ამელის ნიშა, რომ და განმასხვავებელი ფაქტორი, რომ ჩვენ ვიყენებდით ტოტებს, ტყის დეტალებს და სხვადასხვა მასალას ქართული ადგილობრივი წარმოებიდანაც და ბუნებიდანაც. ზოგადად ამელი არ იწყებდა თავის პოზიციონირებას, როგორც საშუალო საფასო პოლიტიკის მაღაზია. ჩვენ დავიწყეთ პრემიუმ ყვავილების შემოტანა და რეალიზაცია და ამელის მაღაზიას შეგიძლიათ, რომ თაიგულებ შეიძინოთ 50 ლარიდან და პრინციპში არავინ, ვისაც ჩვენი ბრენდის ნიშნით ყვავილის ჩუქება უნდა, არავინ არ დარჩება გულნატკენ. შემიძლია ვთქვა, რომ ყველასთვის არის ამელი. მოცვის თვალსაზრისით დადასტურებულად შემიძლია ვთქვა, რომ ამელი პირველ ან მეორე პოზიციას იკავებს ბაზარზე. ძირითადი გაყიდვების არხი არის ჩვენი ვებგვერდი www.ameli.gi, Facebook-ი, Instagram-ი, ანუ სოციალური ქსელები, თუმცა მომხმარებლებს უყვართ კვლავ მაღაზიაში მოსვლა და გვაქვს მიწოდების სერვისის 24 საათიანი და ეს არ შეგვიწყვიტავს პანდემიის განმავლობაში. სამწუხაროდ ბაზარზე იხსნევიან და იხურებიან და ესეც სწორედ ყვავილების ბაზრის არასტაბილურობას უკავშირდება. მე თვითონ მიკითხავს, რომ საქართველოში აშკარად ძალიან ბრჭყვიალებს ყვავილების ბიზნესი, თუმცა ისევე რომ ყვაოდეს, როგორც ბრჭყვიალებს, ძალიან კარგი იქნებოდა, რადგან ერთი შეხედვით ადვილი დასაწყებია ეს საქმიანობა, მაგრამ ფასთა ცვალებადობა ბაზარზე, თუნდაც იმპორტირებულის და ასევე სეზონურობა ადგილობრივი ყვავილების და პასიურობა ჩვენი ადგილობრივი ფერმერების ძალიან უშლით ახალ მოთამაშებს ხელს
თავის დამკვიდრებაში. უახლოეს სამომავლო გეგმებში ფლორისტიკის სკოლის განახლება შედის. შემდეგი ახალი პროდუქტი, რომელიც უნდა გაეშვას, ეს არის გვირგვინიჩი, ანუ სარიტუალო კომპოზიციები, რომელიც ამელის ქოლგის ქვეშ შეგიძლიათ რომ შეიძინოთ მიწოდებითა და ძალიან კარგი სისტემით კომპანიებისთვის. და აი ამ ნიშას შევავსებ და აქამდე ბაზარზე მსგავსი რამ ჯერ არ ყოფილა. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.